სიხარულიუს, ნარკამან დელფინზე გსმენია რამე? მოდი, მოდი, ჩამოჯექი მოგიყვე შტერუკ. ეს ვაზელინზე სლიკინა დელფინები ფუგუს მომაკვდინებელ შხამს იყენებენ შეგნებულად იმისთვის, რომ კაათ იკაიფონ. შეიკრიბებიან ძმა-ბიჭი დელფინები და ყვერების ფხანის მაგივრად ჩალითს იწყებენ ფუგუზე. ძმაო ჯან რო იცოდე, ფუგუს აქვს მომაკვდინებელი შხამი, რომელსაც ტეტროდოთოქსინი ქვია და რომელიც კლავს დაჟე ისეთ დიდ მტაცებლებსაც, როგორიც თეთრი ზგვიგენია. დაითრევენ თუ არა ფუგუს, დაარტყამენ წრეს და აბურთავებენ პირიდან პირში, ჯერ ერთი უკბენს წკაპ, გადაუგდებს მეორეს, წკუპ, მეორე უკბენს გადაუგდებს მესამეს. თავის წილ დოზას როცა მიიღებენ, პირში ნახატქუნებ ფუგუს დატოვებენ. არამც და არამც არ მოკლავენ. რაც უფრო მეტი ფუგუ იქნება, მით უფრო ბევრი დელფინი დაიბაბანებს. თუ დელფინი დაინახე, რომ წყლის ზედაპირზე ტივტივებს, იცოდე კაიფშია და ნუ შეაწუხებ. ხშირად როცა კაიფში არიან, გემებთან ახლოსაც მიდიან, ადამიანების სიფათებზე კაიფობენ. შინა მა ნი ქე ნა სანა მა ნი ქეა ეა ეა ღამეა თუ დღეა ე ე ე პუ კათ.